ამინა, რატომ არის ფიტნესი მხოლოდ გოგონებისთვის? ჩვენც გვინდა სპორტით დაკავება, უბრალოდ ბიცეპსის ვარჯიში მინდოდა. ბიჭებო, ეს მხოლოდ ფიტნესი არ არის. ჩვენ სპორტით ვიქნებით დაკავებული. საიდუმლოებებს გავუზიარებთ ერთმანეთს და ასე რომ შესვლა აკრძალულია თქვენთვის. ამინა, რადგან შენ გოგოების კლუბს ხსნი, მეც ბიჭების კლუბს გავხსნი. მერე ვნახოთ, რომლის კლუბი აჯობებს, ჩვენი ბიჭების კლუბი თუ შენი გოგოების კლუბი? შეგიძლია ეს შენს გოგოებთან ერთად გამოაქვეყნო. კარგი, გამოვაქვეყნებ. ეს ჩემი კლუბია. ადამ დამ დელი, ადელი დელი დამ დამ დამ. ადელი დელი კოკა-კოლა, პეფსი-კოლა, სპრაიტი. ამას ვერასდროს დავიმახსოვრებ. ხო, რთულია. მე მხოლოდ კოკა-კოლა და პეფსი-კოლა მახსოვს. გოგოებო, ეს რთული არ არის. ადამ დამ დელი, ადელი დელი დამ დამ დამ, ადელი დელი კოკა-კოლა, პეფსი-კოლა, სპრაიტ. გოგოებო, გამარჯობა. გამარჯობა, ამინა. შეგიძლიათ ეს ფლაიერები მთელს კამპუსში გააკრათ. ფიტნეს გაკვეთილებს ვიწყებთ. ფიტნეს გაკვეთილები? სხვათა შორის, პირველი სამი ადამიანი უფასოდ ივარჯიშებს. მეც დამარეგისტრირეთ, მეც მინდა ცოტა წონაში დაკლება. გილოცავთ გოგოებო, თქვენ უფასოდ ივარჯიშებთ. 1, 2, 3, აქცია დახურულია და მე ვერ მოვხვდი? სწორია, მაგრამ შენ მაინც შეგიძლია სპორტ დარბაზში წასვლა, საფასურის სანაცვლოდ. საფასურის სანაცვლოდ არ დავრეგისტრირდები და სხვათა შორის სპორტი არ მჭირდება. მე ისედაც გამხდარი და ლამაზი ვარ. ჩვენც გამხდრები და ლამაზები ვართ, სპორტის მხარდამჭერები ვართ. უბრალოდ შეხედეთ ჩემს გრძელ და თხელ ფეხებს. მე ბუნებრივად ლამაზი ვარ და სპორტი არ მჭირდება. ლორა, სპორტი ყველას სჭირდება, გამხდრებსაც კი. სპორტულ მაღაზიაში უნდა წავიდეთ და ვარჯიშისთვის საჭირო ნივთები ვიყიდოთ. ფლაიერების გამოქვეყნება არ დაგავიწყდეთ. როდესაც ჯგუფი შევისება და შენც მოგინდება შემოერთება, ისინი აღარ მიგიღებენ. მე გითხარი, ფიტნესი გჭირდება, იმიტომ რომ შენ ძროხასავით ბარძაყები გაქვს, მე არ მაქვს. ჩვენ ძროხები არ ვართ. ყურადღება არ მიექციო, ის ყოველთვის ასე იჩენს თავს. მომეცი სახტუნაო ლახტი, არ მოგცემ. შენ მსუქანი ხარ, ხტუნვაც კი არ შეგიძლია. ახლა მუშს დაგარტყა ვიცოდე. მე აღარ ვაპირებ ხტომას. აიღე ჩემი სახტუნაო თოფი. შენი ლახტი არ მჭირდება. მე ჩემი ლახტი მინდა. და რა განსხვავებაა? ისინი ერთნაირები არ არიან. ჩემი ვარდისფერია. ბუშტო დაუბრუნე მას თოკი. აიღე, აიღე, შენი იყოს. ბოლო ჯერ გეკითხები, სად არის კამილი? მენდი, ჩვენ არ ვიცით სად არის კამილი. ჩვენ თვითონ ველოდებით მას, მის გარეშე მოვედით, მან ავტობუსს ვერ მოუსწრო და სხვათა შორის შეწყვიტე მისი დევნა და შეწუხება. მე თვითონ გადავწყვეტ ვის დავანებო თავი. კამილი ჩემი სიყვარულია. ხო, მართალია. აი ისიც. ვაუ, მას სკუტერი უყიდეს? ჰეი ბიჭებო, გამარჯობა მენდი. გამარჯობა კამილ, რა მაგარი სკუტერია. ხო, მშობლებმა მაჩუქეს, არ დადეგების დროს სასეირნოდ. რა კომფორტული სავარძელია, ველოსიპედზე ბევრად უკეთესია. ფაზლ, გამოდი, ახლა ჩემი ჯერია, ახლავე ავდგები. კამილ, შენი სკუტერით გამასეირნებ? კარგი. მენდი, ჯერ ჩვენ წავალთ და შემდეგ შენ და კამილი წახვალთ რა. თუ მას ეს სურს. პირველ რიგში მინდა რომ კამილმა მე წამიყვანოს. გამარჯობა ყველას. გამარჯობა ამინა. ბიჭებო, შეგიძლიათ გააკრათ ეს ფლაიერები მთელს კამპუსში? კამპუსში რა, ფიტნეს გაკვეთილებს ვიწყებთ თუ რა ხდება? კი, მაგრამ მხოლოდ გოგონებისთვის. ასე რომ, შეიძლება ამაზე მეც დავრეგისტრირდე. თითო სესია $10 ღირს. რა? კამპუსის ყველა კლუბი ჩემთან უნდა იყოს კოორდინირებული, რადგან მე ვარ ადმინისტრატორი. მენდი, ამ კლუბის დაარსება მე მინდოდა. ეს ჩემია. კარგი, ახლავე ვეტყვი ბატონ მაქს და ის თქვენ ფიტნეს ბიზნესს დახურავს. ამინა, რატომ არის ფიტნესი მხოლოდ გოგონებისთვის? ჩვენც გვინდა სპორტით დაკავება. მე ბიცეპსის გავარჯიშებას ვაპირებდი. ბიჭებო, ეს მხოლოდ ფიტნესი არ არის. სპორტით ვიქნებით დაკავებული, საიდუმლოებებს გავიზიარებთ სწორედ ამიტომ არ გაქვთ აქ შესვლის უფლება. ამინა, რადგან შენ გოგოების კლუბს ხსნი, მეც გავხსნი ბიჭების კლუბს და მერე ვნახოთ რომლის კლუბი აჯობებს, ჩვენი ბიჭების კლუბი თუ შენი გოგოების კლუბი. შეგიძლია ეს შენს გოგონებთან ერთად გამოაქვეყნო. კარგი, გამოვაქვეყნებ, ეს ჩემი კლუბია. სერიოზულად ვაპირებთ ბიჭების კლუბის გახსნას? აბა რატომ უნდა გვაჯობონ მათ? და რას ვაპირებთ იქ? რას გულისხმობ? სპორტი. განვიხილოთ მანქანებს და გოგონებს. მაგრად ჟღერს. ჩაფხუტი დაგავიწყდა. ფაზლ, ჩვენც დაგველოდე რა. კამპუსში გოგოების ფიტნეს კლუბი ახლახანს გაიხსნა. ხო, მე დავრეგისტრირდები. დენს, გოგო ხარ თუ რა ხდება? არა, ეს გოგოების კლუბია. კარგი, მაშინ არ დავრეგისტრირდები. ჩემო საყვარელო, მომენატრე. ო? აა, ჩემი ზურგი, ლორა, რატომ მომახტი? შენ მძიმე ხარ. მძიმე? გინდა თქვა, რომ მე მსუქანი ვარ? არაფრის თქმას არ ვცდილობ, ზურგი დამეჭიმა და ახლა კალათბურთს ვეღარ ვითამაშებ და სხვათა შორის მე კალათბურთის გუნდის კაპიტანი ვარ. არ არის აუცილებელი ეს ცირკი ჩემი მეგობრების წინ მოაწყო. ჩემი ფიგურა არ მოგწონს და მსუქანი გგონია. რა? ახ, ჩემი ზურგი. ბენ, შენგან ამას არ ველოდი. შენ ლორას მსუქანი ძროხა უწოდე. მე მისთვის ძროხა არ დამიძახია. უბრალოდ ვთქვი, რომ ის დამძიმდა. თუ ბენსი ვერ ითამაშებს, მე ვიქნები გუნდის კაპიტანი. მე ვიქნები გუნდის კაპიტანი. ლორა, მან უბრალოდ თქვა, რომ დამძიმდი და სიმძიმე მხოლოდ ძროხებს არ სჩვევიათ, ეს ასევე აწუხებთ ბეჰემოტებს. ახლა მე ბეგემოტიც ვარ. მორჩა ბენს, დავასრულეთ. შეგიძლია ახალი გოგო იპოვო, რომელიც არც ძროხა და არც ბეჰემოტი არ იქნება. ფიტნეს გაკვეთილებზე შევალ, რწმენაში დავიკლებ და როცა გნახავ, შენ მერწყვი წამოგივა. დენს, იდიოტი ხარ? რატომ უწოდე ლორას ბეჰემოთი? დენს, შენ ჩვენს მეგობარს უღალატე. შენს გამო ის შეყვარებულმა მიატოვა. დენს, გააგდე გუნდიდან, ლუზერებთან გაუშვი. და აქ დამშვიდდი დენს და შენ იმაზე იფიქრე, თუ როგორ დაიბრუნო ჩემი გოგო, ლორა. როგორ გამიმართლა და აქ ბენსმა გუნდიდან არ გამრიცხა. ბიჭები დროს არ კარგავენ. მათ უკვე გამოაქვეყნეს თავიანთი ფლაიერები. ლორა, შენ მე შემაშინე. მეც კლუბში ვარ. ლორა, მიხარია რომ სპორტი აირჩიე. ამინა, გავიგე რომ გოგონებისთვის ფიტნეს კლუბი შექმენი. მინდა მეც შემოგიერთდე. გაწევრიანება $10 ღირს. შემიძლია თქვენს კლუბში გაწევრიანება და მოგვიანებით გადახდა? ვანოჩკა, ამას სესხი ქვია და მე ბანკი არ ვარ. ჩვენ შეგვიძლია თქვენს კლუბში გაწევრიანება? შეგიძლიათ კლუბში გაწევრიანდეთ. ბიჭებისთვის კამილმა უკვე შექმნა კლუბი, ასე რომ სთხოვეთ მას. სულელი გოგო, მე ბანკი არ ვარ, რომ სესხები გავცე. $10 მასესხეთ. მალე დაგიბრუნებ. ბოდიში პონოჩკა, მაგრამ ეს ფული ბიჭების კლუბში გასაწევრიანებლად გვჭირდება. ბიჭებო, 10 კი არა, $15 უნდა აგვეღო, სწრაფად გავმდიდრდებოდით. ამისთვის საკმარისი დრო გვექნება. მომწონს ბიზნესის კეთება, უკვე მდიდარად ვგრძნობ თავს. კამილ, ჩვენ თქვენს კლუბს უერთდებით. ხო, იმედია რომ მიგვიღებ, არა? შესანიშნავია ბიჭებო, სწორი არჩევანი გააკეთეთ, კიდევ უფრო მაგრები გახდებით, გესმით? უბრალოდ ზედმეტად ნუ იტრაბახებთ, თორემ კლუბიდან გაგაგდებთ. გასაგებია? ბენს, შენ ყოველთვის იჩენ ხოლმე თავს. ჰეი, დენს, დამშვიდდი. ახლახანს გავდიოდით და თქვენი ფლაიერი დავინახეთ. ჩვენც გვინდა კლუბში გაწევრიანება. ჩვენ ფული გვაქვს? აი, ლუზერებიც გამოჩნდნენ. იქნებ ლუზერები არ უნდა მივიღოთ? ისინი არ არიან მაგარი ბიჭები. ჩემს კლუბში ყველა მაგარი გახდება, ლუზერებიც კი. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩემს კლუბში. მაგრები ვართ. მაგრები ვართ. მაგრები ვართ. გოგოებო, არ გვინდა თქვენთან კამათი, მაგრამ თქვენი ნახევარი იქ არის და ეს კი ჩვენი ნახევარია. ჩვენც არ გვინდა შენთან კამათი, ამიტომ ნურც ჩვენ ნახევარზე ნუ გადმოხვალთ, კარგი? მეგობრებო, დავიწყოთ ბიჭების ვარჯიში, დროა. გოგოებო, პირველ სავარჯიშო სესიას გახსნილად ვაცხადებ. კარგით ბიჭებო, დავიწყოთ სირბილი, წავიდა. დილან, შეხედე, უკვე მაგარი ვარ? ბუშტო, დამშვიდდი, ვარჯიშიც კი არ დაგიწყია ჯერ. გოგოებო, დავიწყოთ ვარჯიში. 1 2 3 4. 1 2 3 4. შესანიშნავია ბიჭებო, ჩვენ ყველაზე მაგრები ვართ. ჩვენ ყველაზე ძლიერები ვართ. შემიძლია შესვენება ავიღო? საპირფარეშო უნდა გამოვიყენო. კი, შეგიძლია. მხოლოდ 5 წუთი. 1 2 3 4. 1 2 3 4. მე შენს კლუბში არ გავწერიანდები. მირჩევნია ყველა შენი ვარჯიში რვეულში ჩავიწერო და სახლში შევასრულო. რეზინის რგოლები. 1 2 3 4. ბიჭებო, შეხედეთ, რა მარტივია მათი ვარჯიშები. აი ასე, შეხედეთ? ჩვენ საჯდომზე ვმუშაობთ. თითქოს თქვენ რთულ ვარჯიშებს აკეთებდეთ. ხო, ადგილზე დარბი ხართ და ყვირი ხართ. ჩვენი კლუბი შენსაზე უკეთესია. ხო. არა, ჩვენი კლუბი უკეთესია. ხო. უნდა შევამოწმოთ, ვინ არის უფრო სპორტული და შემდგომ გადავწყვიტოთ. პრობლემა არ არის, ჩვენ ვიღებთ გამოწვევას. ბიჭებო, მოდით ვაჩვენოთ რა შეგვიძლია. მოდით ვაჩვენოთ რისი გაკეთება შეგვიძლია. შეგიძლიათ ასე გააკეთოთ? 1 2 1 2. ეს ხომ ძალიან მარტივია. 1 2 3 4. ამას ნამდვილად ვერ გააკეთებთ. ვაუ! ფაზლ, შენი ჯერია. ლორა, ჩაუტარე ამ უბიც ბიჭებს მასტერკლასი. ამას ნამდვილად ვერ შეძლებთ. ხო! შეუძლია ვინმეს იგივე გააკეთოს? მე. ვერც ერთი მათგანი ვერ შეძლებს შპაგატში ჩაჯდომას. ხო, ამინა! ბუშტსაც კი შეუძლია ამის გაკეთება. მე გითხარით, მათ ეს ვერ შეძლეს. შეგიძლია იგივე გააკეთოთ? კარგი, ვეცდები. არ შემიძლია, არ შემიძლია. კარგი, სულ ესაა. ჩვენმა ბიჭების გუნდმა გაიმარჯვა. ჩვენ ყველაზე ძლიერები ვართ. აბა რა, ვაუ! არა, ჩვენ მოვიგეთ, ჩვენი გოგონების კლუბი უკეთესია. კი! ხო, ჩვენ აბსოლუტური ჩემპიონები ვართ. არის. მეგობრებო, კომენტარებში დაწერეთ, აბა ვისი კლუბია უკეთესი, ჩვენი თუ ბიჭების. მოიწონეთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაელოდეთ ჩვენს ახალ სერიებს. ყველას ნახვამდის!